იგივე ხდება სერბეთშიც და ჩემი აზრით იქაურები რასაც აკეთებენ სწორად ის არის, რომ აი გარედან არ ელოდებიან ამ რაღაცას და ჩვენც მე მგონი უნდა გამოფხიზდეს და ვთქვათ, რომ აი ამერიკა შიგნით რა, ხო. იმიტომ რომ ხო რაღაცა საგარეო интерვენციის იმედზე არ უნდა ვიყოთ, რომ აი იაფარულავას ვიდეოების არ იყოს. არ ვიცი, აი ამ ქოცების ავტორიტარიზმის პირისპირ ვართ. მარტო ვართ ეხა, ანუ ამერიკაში თავის მხრივ რა ხდება ეხა რა, ანუ მარტო იმედზე უნდა იყოს. იმის ახლა ანუ გამუდმებით რაღაცა იმის მოლოდინი, რომ ეხა ის ვიღაცა რა სიტყვის სახელმწიფო დეპარტამენტი რა განცხადებას გააკეთებს და ამ განცხადებას ყველა თავის იმით კითხულობს ინტერპრეტაციით. სახელმწიფო დეპარტამენტმა რაღაცა განცხადება გააკეთა, აქეთ იყო ყიჟინა, რომ აი ეხა ეს სანქციები დაიწყება, მერე ტრამპმა აველაშვილს გაუგზავნა თუ არ გაუგზავნა წერილი, ანუ ამაში ანუ აქედან პირველ რიგში ალბათ აქედან უნდა გამოვიდეთ რა. ხო, ანუ უბრალოდ ანუ რეალობას თვალი გაუსწოროთ, რა ვიცი, აქ არის რაღაც ეს ივანიშვილის რეჟიმი, რომელსაც ყავს აი ეს საპოლიციო რაზმები, რომელიც სამწუხაროდ, ესე იგი, რა ვიცი, ყველაფრის კადრებლები არიან, რასაც უგზანებენ და აქ ვართ ჩვენ რა. და ნუ გვექნება ნუ რავის იმედი ერთმანეთის გარდა, ხო? ანუ ალბათ ეგაა კი, რა ვიცი, მეც ამისკენ ვარ.